2025 12 იანვარს ღამის საათებში, პირველი საათი, მე ზუსტად აღარ მახსოვს, მე დავეწერა გიორგი კავსარგე, ჩემი უფროსისაგან პატაკი, ინფორმაციული პატაკი, რომლიდანაც უნდა დამეწყო გამოძიება, რომელშიც ასახული იყო ის შინაარსი, რომ პოლიციელზე მოხდა თავდასხმა და ასევე მან როდესაც პატაკი დამაწერა რეზოლუცია და გადმომცა, მითხრა, რომ მზია ამაღლობელი იყო დაკავებული ფაქტობრივად 353 პრიმამუხლის პირველი ნაწილი. მე აღნიშნული პატაკის შინაარსიდან გამომდინარე გადავწყვიტე, რომ დამეწყო გამოძიება 353 პრიმამუხლის პირველი ნაწილით, რის თაობაზეც ვაცნობე ჩემ უშუალო პროკურორს, რომელმაც ასევე დამეთანხმა და დავიწყე გამოძიება პოლიციელზე თავდასხმის ფაქტზე 353 პრიმამუხლის პირველი ნაწილით. თქვენ თუ შეხებით მომხდარი ფაქტის შემდეგ დაზარალებულ ირაკლი დებულაძეს და რა მდგომარეობაში იყო ის? კი, პოლიციის შენობაში შევხვდი მას. რა მდგომარეობაში იყო მომხდარი ფაქტის შემდეგ? არა, რა მდგომარეობაში უნდა ყოფილიყო პოლიციელს რო ხელს დაარტყავ, რა მდგომარეობაში უნდა იყოს? რა სახეს გაწითლებული ჰქონდა სახე. ოთახში, სადაც თქვენ დამტოვეთ და შემოდიოდით და გადიოდით. დიახ. იქ ჩემს უსაფრთხოებაზე ვინ იყო პასუხისმგებელი? თქვენს უსაფრთხოებაზე პოლიციის თანამშრომლები, ვინც თქვენთან იყვნენ. შეეძლო თუ არა სხვას შემოსვლა? არა, თქვენს მოპირდაპირე ოთახში ჩვენს კოლეგასთან უწყვეტად კარები გვქონდა ღია და უწყვეტად უყურებდით მაგ ოთახს. სხვა ვერავინ ისე ვერ შემოვიდოდა ჩვენს გარეშე, ანუ ჩვენ რომ არ დაგვენახა. ანუ ეგრეთ წოდებული დაზარალებული როცა შემოვიდა მას ნამაკუთხა და როგორ ეგრეთ წოდებული როგორ? დაზარალებული. ვის გულისხმობ? არ შემოსულა. რო შემოსულიყო დავინახავდით. გარეთ კი არა. გადიოდით, შეიძლებოდა იმ დროს შემოსულიყო და ედინებინა. რო ვერ დამენახა, გამორიცხულია დავინახავ.